გაგვიმარჯოს და ჩვენს მოგზაურობას გაუმარჯოს, ჩვენს დასვენებას გაუმარჯოს ჩაქვის ოაზისში. ჩოცოდო რივოჩის გაუმარჯოს. ჩოცოდო რივოჩის თამადობით. სეზონის ბოლო ეპიზოდს. ფანტასტიკურად რო ვიმგზავრეთ. იმიტომ რომ აუცილებლად. მე არ მიყვარს მგზავრობა, აი ძალიან დიდ ენერგიას ვხარჯავ და მე ერთი ორი დღე მინდა რომ აზრზე მოვიდეთ ხოლმე და ჩვენ მოგიყვებით როგორ ფანტასტიკურად ვიმგზავრეთ საერთაშორისო კომპანიის საშუალებით, რომელსაც ქარვიზი ქვია, რომელსაც ყავს გამოცდილი მძღოლები და მაღალი კლასის მომსახურეობა აქვთ და შეგიძლიათ ავტომობილები იქ ირაოთ მძღოლით ან მძღოლის გარეშე. როგორც თბილისში, ასევე ბათუმში. და როგორი მძღოლები ყავთ, თქვი, როგორი სიმპათიური, ცისფერ თვალება. არა, გარდა იმისა, რომ არა, გარდა იმისა, რომ ძალიან კომფორტულად და უსაფრთხოდ ვიმგზავრეთ, უნდა ავღნიშნო, რომ ძალიან მოწესრიგებული და თავაზიანი მძღოლები ყავთ და ძალიან ისეთი პროფესიონალიზმით უდგებიან თავიანთ მოვალეობას. მე ძალიან მიხარია, რომ ისევ ქარვიზის მანქანებით ვბრუნდები თბილისში. ვაღიარებ, რომ ესე კომფორტულად ნამდვილად არ მიმგზავრია. თან ყველაფერი აქვთ. კი. ინტერნეტი გაქვს, ტელეფონის დატენა შეგიძლია, ნუ სიგრილე რო გაქვს და გაქვს და წყალიც წყალიც გაქვს.